მილიარდერი მაკენზი სკოტმა მორიგი მსხვილი დონაცია განახორციელა ამასობაში, მან ქველმოქმედებისთვის 2.7 მილიარდი გაიღო. BBC ადასტურებს, რომ ამაზონის შემქმნელის ყოფილმა მეუღლემ თანხა შეარჩია და 286 სხვადასხვა ორგანიზაციას გადაურიცხა, ძირითადად დასობრივი უთანასწორობის, ხელოვნების და განათლების საკითხებზე მომუშავეებს. როგორც მაკენზი სკოტმა თავის ბლოგში აღნიშნა, მას სურდა თანხა შეეწირა მათთვის, რომლებიც ისტორიულად შეუმჩნეველნი და დაუფინანსებელები იყვნენ. როგორც სკოტმა განაცხადა, გადაწყვეტილება იმის შესახებ, თუ ვისთვის უნდა გადაერიცხა თანხა, მკვლევარების გუნდთან და თავის ამჟამინდელ მეუღლესთან, მეცნიერების მასწავლებელ დენ ჯიუიტთან ერთად მიიღო. ასანიშნავია, რომ მაკენზი სკოტი მსოფლიოს უმდიდრესი ქალბატონია. მის სიმდიდრე ბეზოსთან ქონების გაყოფის შემდეგ 2019 წელს მოიცავს ძირითადად ცხადია ქონებას და განქორწინების შემდეგ მან ამაზონის აქციების მთელი 4% მიიღო. ბიბიაში ეს სულაც არ ყოფილა დაუმსახურებელი, ვინაიდან 1994 წელს რითელ გიგანტის შექმნაში ბეზოსს სწორედ მაკენზი ეხმარებოდა. მაკენზი სკოტის ქველმოქმედება გასაკვირი არ არის, ვინაიდან ის დონაციას ხშირად ახორციელებდა მანამდეც. მაგალითად, აი გასული წლის დეკემბერში ცნობილი გახდა, რომ მაკენზი სკოტის 4 თვის განმავლობაში ქველმოქმედებისთვის 4 მილიარდ დოლარზე მეტი ჰქონდა გაღებული და მიუხედავად მსხვილი დონაციებისა, მაკენზი სკოტი კვლავ უმდიდრესი ქალბატონია და მსოფლიოში უმდიდრესი 22 არის სიაში ფორბსის და მისი ქონება ფორბსის მიხედვით 59.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. 2019 წელს მან ხელი მოაწერა ინიციატივას Giving Pledge-ზე, Giving Pledge-ს, აი ესეთი ქვია ინიციატივას, რომლის მიხედვითაც ის თანახმა, რომ ქონების უმეტესი ნაწილი ქველმოქმედებას მოახმაროს და აღსანიშნავია, რომ ჯერ ბეზოს აღნიშნული ინიციატივისთვის ხელი მოწერილი ჯერ არ აქვს. ევროკავშირმა და შეერთებულმა შტატებმა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი გააჟღერეს ასული კვირის დასაწყისში, რომ ისინი უმაღლეს დონეზე დააკორდინირებენ საკუთარ გადაწყვეტილებებს და მიდუნებს რუსეთთან დაკავშირებით, რათა ვციტირებ, მოახდინონ ეფექტური რეაგირება რუსეთის არაერთხელ ხშირად განმეორებად ნეგატიურ ნაბიჯებზე. ეს ამბავი, ანუ კოორდინაცია ევროპას და ამერიკას შორის იდეაში სრულად მოშლილი იყო პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის პერიოდში და თუ ასეთი რამ, ანუ ერთობლივი პოზიციები ფიქსირდება და რეალობაში გატარდება, ეს ძალზე თავის დროზე ის იყო საკმაოდ ეპიზოდურ ხასიათს ატარებდა და მე იმედი მაქვს, რომ ამერიკა ამ შემთხვევაში არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საგმითაც ბრუნდება მსოფლიო დიპლომატიის და ეკონომიკის თემებში და ის აბრუნებს იმავდროულად ძველი კოორდინაციის მაღალ ხარისხს და იმედი ამის შედეგებს და სოლიდარულ ერთობლივ კარგად დაკოორდინირებულ გადაწყვეტილებებს უახლოეს მომავალში ვნახავთ. მოდი არ გამოგჩვენოთ ჩვენს უშუალო რეგიონში ალბათ ამ კვირის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შეთანხმება, რომელიც ილჰამ ალიევმა და რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა გააფორმეს. ამბავი გუშინ წინ 15 ივნისს გაფორმდა, სიმბოლურად ის გაფორმდა ყარაბაღის ქალაქ შუშაში და შეთანხმება არც მეტი და ნაკლები ითვალისწინებს აზერბაიჯანს და თურქეთს შორის სამხედრო ალიანსს, რაც პრეზიდენტების შეფასებით ისტორიული შეთანხმებაა და წინ წაწევს ორი ქვეყნის ურთიერთობას შემდეგი პრინციპით: ერთიერი ორი სახელმწიფო. მე ვციტირებ ამ შემთხვევაში უკვე პრეზიდენტ ერდოღანის სიტყვებს: ეს არ არის ჩვეულებრივი შეთანხმება, საუბარია სამხედრო ალიანსზე. გეტყვით კიდევ ერთხელ. ილჰამ ალიევმა არ დაივიწყა ამ შემთხვევაში სიტყვები მადლიერებისა თურქეთის მიმართ, არ დაგივიწყებ თურქეთში დგომას სამამულო ომის დროსო, ხუთკვირიანი ომი უგულისხმო ყარაბაღთან დაკავშირებით და ვალში კოლეგასთან არ დარჩა თურქეთის პრეზიდენტიც და ჩვეულად საქმიანად დაუბრუნა მადლიერება. უპილოტო საფრენი აპარატების წარმოება, ანუ საწარმო აშენდებაო აზერბაიჯანში, რაც ერდოღანის თქმით მისცემს აზერბაიჯანს სამშვალებას იყოს არა მხოლოდ იმპორტირებული უპილოტო დრონების მომხმარებელი, არამედ მწარმოებელი და გამყიდველიც. სომხეთის რეაქცია ამ შეთანხმების შეფასებისას ბუნებრივი იყო: უძიმესი პროვოკაცია, საერთაშორისო სამართლის დარღვევა, ტერორისტული პოლიტიკის გატარება, მოკლედ არ დაიშურეს შეფასებები და პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა იქვე თქვა, რომ ამის საპასუხოდ ჩვენ რუსეთთან გავაძლიერებთ სამხედრო თანამშრომლობას, მაგრამ რუსეთი დუმს პაშინიანის ამ შეთავაზებას და კვლავ არ ცალია. გუშინ პრეზიდენტ პუტინს დატვირთული დღე ჰქონდა, პირველად შეხვდა პრეზიდენტის რანგში ჯოზეფ ბაიდენს და ამ შეხვედრას ბევრი ელოდა და ამ შეხვედრაზე მომავალში კიდევ ბევრს ვისაუბრებთ. პუტინის და ბაიდენის შეხვედრას ჩვენზე გონიერი და გაწაფულები
და მეტად და უკეთ შეაფასებენ ჩვენ მოდი ბიზნეს და ეკონომიკას მივხედოთ რომელიც საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება მათ შორის ჩვენს რეგიონში უამრავჯერ მითქვამს და შემიძლიათ აი ამ მუდმივი შეგონებისთვის რომ თუ არ ფლობთ ინფორმაციას და არ ვაკეთებთ ანალიზს და არ ვართ ჩართულები რეგიონალურ და გლობალურ პროცესებში ჩვენი ეკონომიკა თავისი თვითყოფადობით ისედაც საკმაოდ არებია ყველა სასტარტო პარამეტრი და ამიტომ მოდი შევხედოთ დიცურას დავდარდეთ მინიმუმ სამეზობლო მონაცემებთან რომ დავინახოთ ის რეალობა თუ სად ვიმყოფებით საქართველოში გასულ თვე სამომხმარებლო ფასების დონის და 7.7% იყო ეს აპრილსა და მარტში 7.2 გახდა და ეს მაჩვენებელი თებერვალში 3.6 იყო ხედავთ მაგრამ აღსანიშნავია რომ სამომხმარებლო ფასების ინდექსი მთავრობის მიერ სუბსიდირებული კომუნალური მომსახურების ფასების დონის ცვლილებას არ მოიცავდა რადგან საქსლატის განმარტებით ინფლაცია ის დათვლისას მხოლოდ მოსახლეობის მიერ ფაქტობრივად გადახდილს იყენებენ. საქართველოში სამომხმარებლო ფასების დონის ზრდის ტემპი თურქეთის შემდეგ რეგიონის ქვეყნებიდან ყველაზე მაღალია. თავად თურქეთში კი ინფლაცია ბოლო რამდენიმე წლის სერიოზული და მძიმე პრობლემაა. მაისის მდგომარეობით ამ უკანასკნელში თურქეთში სამომხმარებლო ფასების ცვლილების და 16.6% იყო. აპრილში 17.1% მიაღწია. ამდენად განსხვავებით საქართველოსი გასულ თვეს მეზობელ ქვეყანაში ჩვენ სამხრეთელ მეზობელთან სამომხმარებლო ფასების დონის ცვლილური ცვლილების ტემპი შედარებით შემცირებულია. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ თურქეთი 18 მარტიდან გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას ატარებს. კერძოდ ამ პერიოდში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 17-დან 19%-მდე გაიზარდა. ამას 4 თვის თავზე გახსოვთ ერდოღანის მიერ ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის მართველის ნაჯი აგვალის გადაყენება მოყვა. და ეს უკუზასკნელი კი შედარებით ექსპანსიური მონეტარული პოლიტიკის ხარდაჭერა კავჩიოღლუმ, შაჰანკავჩიოღლუმ შეცვალა. თუმცა მისი ხელმძღვანელობით გამართულ ბოლო ორ სხდომაზე პოლიტიკის განაკვეთი მინდა გითხრათ, მაინც 19%-ზე არის შენარჩუნებული. საქართველოს რაც შეეხება 28 აპრილს პოლიტიკის რეფინანსირების განაკვეთი მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებისას კიდევ 1% პუნქტი 9.5%-მდე გაიზარდა. ეროვნული ბანკმა ეს გარკვეული შეცვლილი გარემოებებითაც ხსნიდა, ხოლო მონეტარული პოლიტიკის მორიგსლომას ჩვენ 23 ივნის ველით და აღსანიშნავია, რომ საქართველოში ამ ნიშნულზე რეფინანსირების განაკვეთი 2009 წლის შემდეგ არ ყოფილა. მიუხედავად გასულ თვე სამომხმარებლო ფასების დონის ზრდის მაღალი ტემპისა, შედარებით განსხვავებული სურათია რეგიონის სხვა ქვეყნებში. რეგიონიდან ინფლაციის შედარებით დაბალი ნიშნულით აზერბაიჯანი გამოირჩევა. მაისში აზერბაიჯანში სამომხმარებლო ფასების წლიურის და 5%-მდე 4.9% იყო, კი ბატონო, რაც აპრილის მაჩვენებელს 0.6% აღემატება, ხოლო საშუალო წლიური ინფლაცია, ნახეთ, აზერბაიჯანში არის 2.9%. დიახ, რაც რეგიონის ქვეყნებიდან არის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, დაბალი მაჩვენებელი. და მიმდინარე წლის იანვარ-მაისში ფასების ზრდის უფრო მაღალი ტემპის მიუხედავად აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკი მონეტარულ პოლიტიკას კვლავ უცვლელ სტოვებს და აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკის მართველთა საბჭომ 30 აპრილს გამართულ სხდომაზე რეფინანსირების განაკვეთი კვლავ 6.25%-ზე დატოვა. ანუ აზერბაიჯანში 6.25-ია და ამგვარი გადაწყვეტილება ინფლაციის ფაქტორისა და რისკების არარსებითი ცვლილებით ახსნა და მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის არსებული ნიშნული კი გასული წლის 18 დეკემბრიდან მოქმედებს, როცა ეს განაკვეთი 0.25%-ით შემსუბუქდა. ამდენად ინფლაციის შედარებით გაზრდილი ტემპის მიუხედავად აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკი შემსუბუქებულ მონეტარულ პოლიტიკას ინარჩუნებს. ჩვენს კიდევ ერთ მეზობელს სომხეთის ცენტრალური ბანკის საბჭოს ბოლოს ხდომა გამართა 4 მაისს, კი ბატონო, 4-ში, კი. და რეფინანსირების განაკვეთი სომხეთში 5.5%-დან 6%-მდე გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ წინა იყო 2 თებერვალს გამართული ხდომა, სადაც მონეტარული პოლიტიკა გამკაცდა 0.25%-ით, ასევე 75%-ით, 5.5%-მდე ავიდა, თუ არ ვცდები. კი. 5.5%-მდე გაიზარდა. ამდენად სომხეთის ცენტრალური ბანკი ზედიზედ მესამე ხდომაა მონეტარულ პოლიტიკას ამკაცრებს და ჯამში სამი ხდომის პირობებში რეფინანსირების განაკვეთი რო დავაჯამოთ 1.75%-ით არის გამკაცრებული და მაისში სამომხმარებლო ფასების დონის და უფრო ნაკლებია ვიდრე წინა პერიოდში. გასულ თვეს სომხეთის ინფლაციამ 5.9%-ი შეადგინა, ეს ნოემბრიდან იზრდებოდა 2020 წლისა 6.2%-ზეც ავიდა აპრილში.
და აღსანიშნავია, რომ გასული წლის მანძილზე სომხეთში სამომხმარებლო ფასების დონის ცვლილების ნიშნული სამეზობლოში სხვადასხვა ყველაზე დაბალი იყო. წლის დასაწყისში ფასების დონე იკლებდა, რაც მეორე ნახევარში შეიცვალა. 2020 წელს სომხეთში საშუალო წლიური ინფლაცია 2020-ში 1.2% შეადგენდა, საუბარია მათ შორის ცნობილი სამამულო ომის წელიწადზე 2020-ზე ყარაბაღთან დაკავშირებით. გადავიდეთ რუსეთზე, აქ მაისში წლიური ინფლაციის ნიშნული გაზრდილია, აპრილში 5.5% იყო, მაჩვენებელი სამომხმარებლო ფასების დონისთვის და მაისში ავიდა 6%-ზე, დიახ. რუსეთში არსებული ინფლაციის დონე 2019 წლიდან მოყოლებული ყველაზე მაღალ ნიშნულზეა და ამ ფონზე რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა ზედიზედ მესამე მონეტარული კომიტეტის სხდომაზე პოლიტიკის განაკვეთს ამკაცრებს. 11 ივნისს გამართულ სხდომაზე პოლიტიკის განაკვეთი კიდევ 0.5%-ული პუნქტით გაზარდა და ამ დროისთვის რუსეთში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 5.5% შეადგენს წინა სხდომაზე 23 აპრილს გამართულ სხდომაზე და ფინანსირების განაკვეთი 4.5%-დან 5%-ამდე გაიზარდა. რაც 19 მარტს ვთქვათ, ისედაც გამკაცრებული იყო 4.25-დან 4.5%-ზე. აღსანიშნავია, რომ თებერვლის თვეში გამართულ სხდომაზე პოლიტიკა და რეფინანსირების განაკვეთი უცვლელი იყო 4.25, რადგან ბანკის განმარტებით ერთობლივი მოთხოვნა უფრო სწრაფი ტემპით უბრუნდებოდა ზრუნიშნულებს, ვიდრე მოსაოდნელი იყო. თუმცა ბოლოს ამ სხდომაზე გამკაცრების გადაწყვეტილება სამომხმარებლო ფასების საპროგნოზო მაჩვენებელზე მაღალი ზრდის ტემპს და გაზრდილ ინფლაციურ მოვლენებს ეყრდნობა და თავად ბანკის მოვლენია, რომ მომდენო წლის შუა პერიოდიდან სამომხმარებლო ფასების დონე 4%-იან ნიშნულს დაუბრუნდება. ამდენად შევაჯამოთ რეზუმირებისთვის, გასული წლის ბოლოდან რეგიონის ყველა ქვეყანაში სამომხმარებლო ფასების დონის ზრდის ტემპი უფრო მაღალია, მაგრამ მაისში თურქეთსა და სომხეთში ინფლაციის ტემპი არის შემცირებული. ეს ის ქვეყნებია, სადაც შედარებით ადრე, ანუ სომხეთში და უფრო მასშტაბური ამ შემთხვევაში თურქეთში გამკაცრება დაიწყო. მოგვიანებით მონეტარული პოლიტიკა საქართველოს და რუსეთის ცენტრალურმა ბანკებმაც გამკაცრეს, მაგრამ ჯერჯერობით ინფლაციის ტრენდი მაინც მზარდია და მაისში სამომხმარებლო ფასების დონის ზრდის ტემპი ცალსახად უფრო მაღალი იყო ვიდრე აპრილში და გასულ თვეს ინფლაციის დონე აზერბაიჯანში გაზრდილია, მაგრამ როგორც გითხარით, ამ ქვეყნის ცენტრალური ბანკი გამკაცრებისგან, პოლიტიკის გამკაცრებისგან თავს იკავებს. დავით ისევ ევროპისკენ ცოტა ხნით. საფრანგეთის სასამართლომ ცნობილი ბრენდი IKEA, რავი, როგორც ეძახით IKEA, მილიონი ევროთი დააჯარიმა მიზეზი საკუთარი თანამშრომლობის თვალყურის ფარული დევნა. ფრანგი მოსამართლე ამას შპიონაჟს უწოდებს პირდაპირ. სასამართლო IKEA ჩათვალა დამნაშავედ, რომ არასწორად არასათანადოდ აგროვებდა პირად მონაცემებს საკუთარ ფრანგ თანამშრომლებზე წლების განმავლობაში. ანუ ნახეთ, რას ჰქონდა ადგილი, იყო თვალყურის დევნა მათ საბანკო ანგარიშებზე, რამანქანით გადაადგილდებოდნენ, იხდიდნენ თუ არა ჯარიმებს და მოკლედ საფრანგეთის პროკურატურა ითხოვდა 2 მილიონ ევროს ჯარიმას, მაგრამ სასამართლომ 1 მილიონი დააკისრა. შვედური წარმომავლობის ცნობილ მსოფლიო ბრენდს, რომელსაც უახლოეს დღეებში მოუწევს აღნიშნული ჯარიმის დაფარვა. ეჭვიანობას არც დასავლეთ შეაკლებენ, სხვა მრავალსფეროსთან ერთად ბუნებრივია ბანკებმაც შეძლეს COVID პანდემიის ეპოქაში მეტად მოქნილ რეჟიმში მუშაობა და ცხადია გამონაკლისი Morgan Stanley-ც ვერ იქნებოდა, თუმცა როგორ ჩანს კომპანიის აღმასრულებელ დირექტორს თანამშრომლების ნაყოფიერ მუშაობაში მაინც შეაქვს ეჭვი. ამად ღია დაფრთხილებს, რომ შესრულებული საქმის ხარისხს ფარულად გააკონტროლებს. განსაკუთრებით ფლორიდასა და კოლორადოში სახლიდან მომუშავე თანამშრომლებს. თავისი არეყოფა ფლორიდაში და სახლში შედან. რატომ და რა ხდება, ახლა მეც ყველანი ერთად თათია გაგიაშვილის ვიდეო ისტორიიდან გავიგებთ. ნიუ-იორკის რესტორნებში სიარული შეგიძლიათ, მაშინ ოფისებიდან მუშაობასაც შეძლებთ. ასე მიმართა Morgan Stanley-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ჯეიმს გორმანმა საკუთარ თანამშრომლებს, რომლებიც COVID პანდემიის გამო დისტანციურად მუშაობენ და როგორც ჩანს ოფისებში დაბრუნება არ სურთ. ამ მკაცრი განცხადების მთავარი გზავნილი ისაა, რომ თუ კი ადამიანები რესტორნებში თავსდაცულად გრძნობენ, ასევე შეუძლიათ ბანკის სათაო ოფისში მუშაობაც. აქამდე ბანკს თანამშრომლებისთვის ოფისში დასაბრუნებლად ოფიციალურად არ მიუმართავს, თუმცა როგორც ჩანს Morgan Stanley-ში მომუშავეებისთვის Broadway-ის შენობაში დაბრუნება გარდაუვალი იქნება. ბანკი
ბანკის აღმასრულებელი დირექტორის თქმით, ის იმედგაცრუებული იქნება, თუკი 6 სექტემბრისთვის, ანუ ამერიკის შეერთებული შტატების შრომის დღისთვის, ხალხი ოფისში არ გამოცხადდება. Უფრო მეტიც, ჯეიმს გორმანი ამ შემთხვევაში სხვაგვარ, უფრო სერიოზულ საუბარსაც აანონსებს. სხვა მრავალსფეროსთან ერთად ბუნებრივია ბანკებმა შეძლეს COVID პანდემიის ეპოქაში მეტად მოქნილ რეჟიმში მუშაობა და ცხადია გამონაკლისი არც მორგან სტენლია, თუმცა როგორც ჩანს კომპანიის აღმასრულებელ დირექტორს, თანამშრომლების ნაყოფიერ მუშაობაში ეჭვიში აქვს და მათ ღია დაფრთხილებს, რომ შესრულებული საქმის ხარისხს ფარულად გააკონტროლებს. განსაკუთრებით ფლორიდასა და კოლორადოში სახლიდან მომუშავე თანამშრომლების. კიდევ ერთი მკაცრი განცხადება გორმანმა ასე გააჟღერა: თუ თქვენ ნიუ-იორკული ხელფასები გსურთ, მაშინ ნიუ-იორკში უნდა იმუშაოთ. თავად ჯეიმს გორმანი კორონავირუსით პანდემიის დასაწყისში 2020 წლის მარტში დაინფიცირდა და ამჟამად სრულად გამოჯანმრთელებულია. გასული წლის ივლისიდან ის უმეტესად ოფისიდან საქმიანობს და ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება მისი ხელმძღვანელობის სტილის მიზან მიმართულობის გამო მიიღო. თავიდან ოფისში კვირაში ერთი დღე მუშაობდა, ახლა კი ბროდვეიზე კვირაში 4 დღეს ატარებს. ცხადია, მორგან სტენლის აღმასრულებელი დირექტორი ბანკის ფილიალების ისეთ თანამშრომლებს, რომლებიც ინფიცირების მაღალი რისკის ქვეშ მყოფ ადგილებში, მაგალითად ინდოეთში მუშაობენ, ოფისებში გასვლას არ სთხოვს. ის აქცენტს პერსონალის იმ უმცროს თანამშრომლებზე აკეთებს, რომლებიც ჯერ კიდევ სწავლების პერიოდში არიან. ოფისი ხომ ის ადგილია, სადაც ვსწავლობთ და მეტად ვითარდებით, რაც საბოლოოდ წარმატებული კარიერის მიღწევაში გვეხმარება, ამბობს გორმანი. საგულისხმოა ისიც, რომ მორგან სტენლიში დასაქმებულების 90% ამ დროისთვის აცრილები არიან. თუმცა აღმასრულებელი დირექტორი ამ რაოდენობას არ ჯერდება და აანონსებს, რომ აცრილი თანამშრომლების რიცხვი მალე 98% იქნება, თანაც ბანკი ვაქცინაციას საკუთარ ოფისებში გეგმავს. ჯარიმებიც მილიონობით გადაახდევინეს და ზოგადად საკმაოდ ძვირად დაუსდა დაპირისპირება ჩინეთის მთავრობასთან მსოფლიოს ერთ-ერთ გამორჩეულ ბიზნესმენს, ალიბაბას დამფუძნებელ ჯეკ მას, რომელიც ვერც გასწორდა შარშან ოქტომბერში გაკეთებული ხმაურიანი განცხადების შემდეგ და მგონი ისე ვერ გასწორდა, რომ საერთოდ მიმდინარე ამბებს ჩამოშორდა და თავი აღმოაჩინა ხელოვნებაში, კონკრეტულად მხატვრობაში, მინდა გითხრათ, და ფილანტროპიაში გადაშვება. CNBC-ის ამ თემაზე ესაუბრა ალიბაბას აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი, მისი სახელია ჯო ცაი. შენურად არის ჯეკ მაო, თავსაც კარგად ცნობს და მხატვრობაშიც იპოვა საკუთარი თავიო, ისიც დააყოლა, რომ ყოველ დღე ვესაუბრებით ერთმანეთსა, თუმცა ადასტურებს და შესაძლოა ამასაც მიეძღვნა ინტერვიუ, რომ ეს გზავნილები გაკეთებულიყო, რომ ჯეკმა პასიურ რეჟიმში გადავიდა კომპანიასთან მიმართებაში, საქმეების ყოველდღიურ ოპერაციულ თემებში აღარ ერევა და ამის დასტურად ამბობს და ახმოვანებს ჯეკმას, რომ ისიც ჩვეულებრივი ადამიანიაო, რომელსაც სოფლიოს უდიდესი კომპანია შექმნა, მაგრამ ეხლა სურს სხვა თემებზე და მიმართულებებზე კონცენტრირება და სხვა არის მისი ახალი ხობი, მხატვრობა, რაც ძალიან კარგად გამოსდისო და ფილანტროპია. იქვე ბატონი ვიცე-პრეზიდენტი კომპანია ალიბაბას ისთხოვს საზოგადოებას, რომ ის, რაც ჯეკ მას თავს ხდებაო, არ დაუკავშიროთ ჩვენ ბიზნესს. ჩვენ საკმაოდ დიდი ჯარიმის გადახდა მოგვიწია, ამას გარკვეული ფინანსური რესტრუქტურიზაციაც მოყვა, მაგრამ ეს ჯარიმაც და სხვა ყველაფერიც უკვე წარსულშია და ჩვენ წინ ვიხედებით. მოკლედ, ეს ისევდიანად სრულდება ჯეკ მას მიმდინარე ისტორია და დიდი ალბათობით მისი ეგრეთ წოდებული კაპასიურება, თუ გნება დროებით ფსკერზე დასვლა, აისახება ალბათ მის საჯარო გამოსვლებზე, რომელთაც ის მთელ მსოფლიოს გვანები ვიბრებდა. ესეთი ამბებია მსოფლიოს გამოჩენილი ბიზნესმენის თავს და ეს დაისაჯა ის თავისი განცხადებების გამო, თუმცა რატომაც გონია, რომ ჯეკმა თავის სიტყვას მაინც აუცილებლად იტვის უკეთესი მსოფლიოსთვის და მისი მოწყობისთვის. ჩინეთზე კი გამახსენდა ვირუსის გავრცელება გარდა იმისა, რომ ჯანმრთელობისთვის აზიანოა, პანდემია ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა ბიზნესისთვის, ის არასტაბილური ვითარება, რომელიც მსოფლიოში ბიზნეს რისკებს ზრდის და ამან შესაძლოა მცირე ბიზნესების ბაზიდან გაქრობაც კი გამოიწვიოს. თუმცა საინტერესოა, რომ პანდემია არ არის ის ერთ-ერთი და მთავარი ფაქტორი, რაც ბიზნესებს ხელს უშლის საქმიანობაში. სატარდა კვლევა, რომის მიხედვითაც 2021 წლის ტოპ 10 ბიზნეს რისკი გამოიკვეთა, თავარისკად კი მიწოდების ჯაჭვის დარღვევა დასახელდა. ვისი კვლევაა და რა რისკებია, ამას თქვენთან ერთად შევიტყოფ იდეაში მეც. ნინი ლონგურაშვილი ამზადებს ჩვენთვის მორი ვიდეო ინფორმაციას და აგერ ერთად ნახავთ.
ის არასტაბილური ვითარება, რაც დღეს მსოფლიოს არაერთ ქვეყანაშია, ბიზნეს რისკებს სულ უფრო და უფრო ზრდის. ბიზნესები ცვლილებების პარალელურად ცდილობენ ადაპტაციას, იმისთვის რომ არ ჩამორჩნენ ბაზარს და ცვალებადი გარემო არ გახდეს მათი გაქრობის მიზეზი. Მას შემდეგ, რაც ქვეყნები და კომპანიები პანდემიის შედეგებთან გამკლავებას აგრძელებენ, რისკის მართვის თითქმის 3000 ექსპერტი გამოიკითხა, რის შედეგადაც გამოვლინდა 10 საუკეთესო ბიზნეს რისკი, რომლებსაც ლიდერებმა უნდა მიხედონ 2021 წელს. ყველაზე დიდ რისკად მიწოდების ჯაჭვის შეფერხება სახელდება, რომელსაც გარემო ფაქტორები იწვევს. კვლევაზე მუშაობისას გამოჩნდა, რომ ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ეს რისკი 7-ჯერ გაიჭრა და ნომერ 1 ადგილზეა. შესაბამისად გამოიკვეთა, რომ ბიზნეს ლიდერები შეფერხებების რისკს პანდემიამდეც პროგნოზირებდნენ. გამოკითხული კომპანიების 94%-მა განაცხადა, რომ COVID-19-ს მიწოდების ჯაჭვის დარღვევა უკავშირდება. დასახელებული ტოპ 10 ბიზნეს რისკი კი ასე გამოიყურება. პირველ ადგილს ბიზნესის შეწყვეტა იკავებს, რომლის განმაპირობებელიც მიწოდების ჯაჭვის მოშლა იყო. მეორე ადგილზეა მოძრაობის შეზღუდვა პანდემიისას, რომელიც ჯანმრთელობაზე და სამუშაო ძალის საკითხზეა დამოკიდებული. მესამე ადგილს კი კიბერუსაფრთხოების რისკები იკავებს. რისკებს შორის ასევე სახელდება ბაზრის ცვალებადობა და არასტაბილურობა, ასევე კანონმდებლობები, ბუნებრივი კატასტროფები, მაკროეკონომიკური განვითარება და ქვეყნის მონეტარული პოლიტიკა, კლიმატის ცვლილება და ბოლოს პოლიტიკური დაძაბულობა და არასტაბილურობა. Business risk-ებს შორის ეპიდემია 14 ადგილს იკავებს. ვაქცინების გამოყენების შემთხვევაშიც კი ვირუსის უკონტროლო გავრცელება და ახალი ვარიანტები ბიზნესისთვის კვლავ საზრუნად რჩება. ასევე რისკად რჩება გადახდის უუნარობის მაჩვენებლების მომატება, რომელიც პანდემიის დროს გაიზარდა. მკვლევარები ამბობენ, რომ პოსტპანდემიური სამყარო კიდევ უფრო გაამძაფრებს გლობალურ ბიზნეს რისკებს. ერთი ისტორია მინდა კიდევ გაგაცნოთ, რომელიც Forbes კვირაში რამდენიმე კვირის წინ გავიდა. სხვა შორის ამ ისტორიის მუზოდების ინსპირაცია სალომე ჭიპაშვილისთვის მხოლოდ ქართული რუბრიკის ფარგლებში იყო. ძალიან საინტერესო საუბარი, რომელიც შედგა კონცეფტში ჩემს გიორგი დარჯანიას და გოგათხელიძეს. გოგა იყო? გოგათხელიძეს. გოგათხელიძეს. კი ბატონო, მე მახსოვს გიორგი დარჯანია და გიორგი სულამანიძე. გიორგი სულამაინძე, სამნი ვიყავით, სამი გიორგი ვიყავით. კარგი დარჩიაშვილი, ბოდიშვილი, გიორგი დარჩიაშვილი. გიო, მოპატიე. სამი გიორგი ვიყავით და წარმოადგენთ კომპანია აპტოსის მართველი პარტნიორი, სულამაინძეებიდან ერთ-ერთი, გიორგი სულამაინძე და ამას აუცილებლად დასჭირდა და ვთხოვეთ, რომ მათ ჩვენთვის გაეღოთ კარი. აწ უკვე აშენებული საწარმოსთვის, რომელიც ოფიციალურად ჯერ გახსნილი არ არის, საუბარია კომპანია აპტოსზე. მეც მოგიყვებით უკვე სალომე ჭიპაშვილის სიუჟეტით, რადგან მინდა რომ სრულად ნახოს ჩვენმა მაყურებელმა ისტორია არაჩვეულებრივი ახალი ქართული საწარმოს დაფუძნების და ამოქოქვის შესახებ საქართველოში. გიორგი სულამანიძე, მე ვარ პლასტიკური ქირურგი და ასევე გენერალური დირექტორი კომპანია აპტოსის. ზოგადად ესთეტიკურ მედიცინაში ყოველთვის იყო ორი მიმართულება: არა ინვაზიური, არა ქირურგიული ინექციური მეთოდები, რასაც ქვია ფილერების ინექცია, ბოტულოტოქსინის, ანუ ბოტოქსის ეგრეთ წოდებული ინექცია, ბიორევიტალიზაცია და ასე შემდეგ. და მეორე მიმართულება იყო პლასტიკური ქირურგია, როდესაც იჭრება კანი, ხდება კანის ათიშვა და დაჭიმვა ამ კანის. არიყო ის საშუალებები, რომელიც აერთიანებდნენ ამ ორ მიმართულებას. ზუსტად ამ პერიოდში 25 წლის უკან ბატონმა მარლენმა, ჩვენმა მამამ, მოიგონა ესეთი ძაფი, რომელსაც ჩვეულებრივ ძაფს დაუჭრა კბილანები, მიკროსკოპული პატარ-პატარა კბილანები, რომელიც კანქვეშ ესეძაფს, როდესაც შევიყვანთ, ეკრება ქსოვილებს და ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ დავჭიმოთ ქსოვილების ზემოთ. იქნება ეს სახე, თქვა, წარბები, ყრიმალი, ოვალი, იგივე ყელისარეში. აი ზუსტად ამ ძაფმა პრაქტიკულად შექმნა ახალი მიმართულება პლასტიკურ ქირურგიაში. 90-იან წლებში ჩვენ მოგვიწია ოჯახით წასვლას რუსეთში. იქ იყო პირველი წარმოება მათ შორის რუსეთში, შემდეგ გაიხსნა გერმანიაში. და ყველას დიდი პრობლემა ჩვენთვის იყო ის, რომ როდესაც ჩვენ მივდიოდით კონგრესებზე, როდესაც ჩვენ გამოდიოდით სიტყვით, ვასწავლიდით ექიმებს თემ სოფლიოში ამ მეთოდებს, ყოველთვის ჩვენ წარმოგვადგენდნენ როგორც რუსი ექიმები, როგორც რუსული ძაფი. მიუხედავად იმისა, რომ ქართველები ვარ და ყოველთვის ასე ვთქვათ, ქართული დროშით მივდიოდით და ვცდილობდით აგვეხსნა, რომ არა, ეს საქართველოდან არის. მაგრამ რადგან რუსეთიდან ხდებოდა ამ ძაფის წარმოება, რადგან რუსეთიდან ხდებოდა ჩვენი ჩამოსვლა, ჩვენ როგორც რუსი ექიმები გამოდიოდით.
აი ზუსტად ამ იდეამ რომ გაგვე ქართულებია ნამდვილად ქართული პროდუქტი შექმნა ის საშუალება რომ ჩვენ მთელი ოჯახი დაუბრუნდით 2010 წელს აქ საქართველოში და დაიწყეთ ეს პროექტი. 2 წლის უკან ჩაუდეთ საფუძველი ამ საწარმოს, უკვე პრაქტიკულად დავასრულეთ წარმოების შენებლობა, აი ეხლა სულ რამოდენიმე კვირაში უკვე დაიწყებთ პროდუქტის წარმოებას. სანამ დაიწყებდით შენებლობა, სანამ საბოლოოდ დავადასტურებდით პროექტს და მერე დავამატეთ ჩვენს გარემოს ირგვლივ ასევე სხვადასხვა პლუსები თანამშრომლებისთვის პირობითად ძალიან კარგი მარანი გვაქვს და იქ ჩვენ ექიმებს ვაჩვენებთ როგორ ღვინოს ვაკეთებთ და როგორი ღვინო არის ქართული ღვინო. ასევე გვაქვს ფეხბურთის მოედანი პირობითად ჩვენ ტერიტორიაზე აქ საწარმოსთან ირგვლივ ძალიან ბევრი ხე დავრგეთ რომელიც იტალიიდან ჩამოვიტანეთ და ლამაზი ხეები არის. აი ამან ყველაფერმა ინვესტიცია აწია 27 მილიონ ლარამდე და რაც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ძაფები იყიდება 75 ქვეყანაში. დღესაც კი ექსპორტი თუნდაც წარმოება გერმანიაში გვაქვს, საქართველოსთან ხდებოდა, მაგრამ Made in Germany ეწერა. სულ მალე დაეწერება Made in Georgia. დღესდღეობით 12 ჩვენი ოფისი გვაქვს. ეს არის გერმანიაში, ეს არის ჩეხეთში, ეს არის ოფისი ლატვიაში, ასევე გვაქვს რამოდენიმე ოფისი რუსეთში, მათ შორის პატარა საწარმო დსთ ქვეყნებისთვის იქ მოსკოვში არის და ასევე ერთი ოფისი ჩინეთში. ჩინეთში. ჩვენ ძირითადად, რა თქმა უნდა, ლოკაცია არის აქ თბილისში, მთავარი ავტოს. რა თქმა უნდა, ყველა იმ ქვეყანაში, რომელშიდაც ვარ წარმოდგენილი, ეს პროდუქტი რეგისტრირებული არის. ამიტომაც ჩვენი კომპანია არის პირველი საქართველოში, რომელიც ფლობს ეგრეთ წოდებულ CE marks, ეს არის ევროპული სერტიფიკატი და გვაძლევს უფლებას, რომ სრულ ევროპაში შევიტანოთ ჩვენი პროდუქტი. ასევე ჩვენ პირველები ვართ, ვინც შარშან მივიღეთ FDA approval, ეს არის ამერიკული სერტიფიკატი და ზოგადად ოქრო სტანდარტად ითვლება კალიფორნიაში. აი ზუსტად ასეთი დასახელების აფტოს ქალაქიც კი ყოფილა. ძალიან გავს პატარა ქალაქი არის ბათუმს. და გვაქვს მიზანი და ჩვენ ახლა ვემზადებით იმისათვის რომ ამერიკაში შევიდეთ. გვაქვს მიზანი რომ ერთ-ერთი პირველი ლონჩინგი ეგრეთ წოდებული, ანუ წარდგენა ახალი აპტოსის, ქართული აპტოსის ამერიკაში მოხდეს ქალაქ აპტოსში. დღესდღეობით არსებობს 30 სხვადასხვა ტიპის ძაფი, რომელიც არის სხვადასხვა დიზაინის, ნემსით და კანულით და 50-ზე მეტი მეთოდები. ასევე ვიყენებთ ძაფებს პირობითად ყურის ფორმის კორექციისთვის, ცხვირის რინოპლასტიკისთვისაც, ანუ როდესაც არაქირურგიულად ჩვენ შეგვიძლია ცხვირის ფორმის შეცვლა ძალიან მარტივად რაღაც 15 წუთში ადგილობრივი ანესთეზიით. და გვაქვს უკვე 10 წელზე მეტია პროგრამა პაციენტებისათვის, რომელსაც აქვს პარეზი სახეზე, ჩამოვარდნილი ერთი მხარე ტრავმის შედეგად ან და სხვადასხვა დაავადებების შედეგად. ჩვენ ვაკორექტირებთ ამ ორივე მხარეს, ანუ სიმეტრიას ვახდენთ ძაფებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ ამას ვაკეთებთ უფასოდ. ანუ ზუსტად ესეთ პაციენტებს ჩვენი კომპანია უფასოდ უტარებს ამ პროცედურებს, არა მარტო საქართველოს ფარგლებში, არამედ მსოფლიოში.